მსოფლიოც ამებში მოკლედ და საინტერესოდ. Ევროკავშირი განიხილავს უკრაინის ომში რუსეთის მიერ ჩადენილი დანაშაულობების შემსწავლელი სპეციალური საერთაშორისო პროკურატურის და სასამართლოს შექმნის საკითხს, წერს სააგენტო Bloomberg. Ბოლო რამდენიმე კვირა აღნიშნული იდეა ძალიან ფართოდ ცირკულირებს ევროკავშირის მაღალ ეშელონებში. Ჯერ კიდევ გასულ ორშაბათს ევროპული თანამეგობრობის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებმა მხარი დაუჭირეს მსგავსი ორგანოს შექმნის იდეას, თანაც იმ პირობით, რომ უკრაინელი პროკურორების ჩართვა ახალ საერთაშორისო სტრუქტურაში აუცილებლად მოხდებოდა. Როგორც სააგენტო Bloomberg წერს, ევროკომისია უახლოეს მომავალში ევროპის იუსტიციის სააგენტო ევროიუსტთან ერთად განიხილავს მსგავსი სასამართლო უცხების შექმნის დეტალებს. Შესაძლოა ევროკავშირის საბჭომ დღეს მომავალი 6 თვით გაუხანგრძლივა რუსებს ადრე დაწესებული ყველა სანქცია. Თავის მხრივ, ბელგიის მთავრობა უკრაინას გამოუყოფს 92 მილიონი ევროს სამხედრო დახმარებას, გარდასატანის საზენიტო კომპლექსების, ანტისატანკო იარაღის და სატვირთო ავტომობილების სახით. Ამის შესახებ ჟურნალისტებს განუცხადეს ბელგიის პრემიერ-მინისტრმა ალექსანდერ დერ კრომ და თავდაცვის მინისტრმა ლუდვინ დედონდერმა. Ისე ერთი კურიოზიც მოხდა ამ პრესკონფერენციაზე. ჟურნალისტების კითხვაზე გადასცემს თუ არა ბელგია ტანკებს უკრაინას, თავდაცვის მინისტრმა მხრები აიჩიჭა და დაახლოებით ასეთი პასუხი გასცა: ჩვენი არ ყავს ბატონო და უკრაინას რა მივცეთ. Ისე ბელგიამ უკრაინას კი გამოუყო სამხედრო დახმარება, მაგრამ ამავდროულად უარი განაცხადა რუსული ბრილიანტების შემოტანის აკრძალვაზე. Როგორც ალექსანდერ დე კრომ ბრძანა, ასეთი გადაწყვეტილებები მიღებული უნდა იქნას მხოლოდ საერთაშორისო დონეზე. საჭიროა შეიქმნას ალმასების წარმომავლობის კონტროლის სისტემა, წინააღმდეგ შემთხვევაში ალმასები თავად ნახავენ გზას საერთაშორისო ბაზარზე. Ну, პრინციპში ვერც მე ვერ გავიგე ვერაფერი, რა თქვა ამ კაცმა, მაგრამ მოკლედ რუსეთს ალმასების შემოტანას არაუგრძალავდა. Საფრანგეთის მთავრობა შეუვალია საპენსიო რეფორმის საკითხში და არაპირებს შეცვალოს გადაწყვეტილება საპენსიო ასაკის 62 წლიდან 64 წლამდე აწევის შესახებ, განაცხადა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ელიზაბეთ ბორნმა რადიო ფრანს ინფოს ეფთერში. Რაზეც ფრანგულმა პროფკავშირებმა უპასუხეს, რომ არც ისინი აპირებენ საპროტესტო აქციების შეწყვეტას გამარჯვებამდე და 31 იანვარს ქვეყნის მასშტაბით საყოველთაო გაფიცვა დაანონსეს. Როგორც პროფკავშირების განცხადებაშია ნათქვამი, 200-ზე მეტი მიტინგი და მსვლელობა გაიმართება საფრანგეთში ამ დღეს. არ იმუშავებს ტრანსპორტი და გაჩერდება ყველა დიდი საწარმო, ასევე საჯარო დაწესებულებები. ფრანგული რკინიგზა 30 იანვრიდან 1 თებერვლის ჩათვლით სრულად შეწყვეტს რეგიონალური და საქალაქთაშორისო მატარებლების მიმოსვლას. მოკლედ, დიდი ამბებია საფრანგეთში. დღეისათვის კი სულ ეს იყო. მსოფლიოს ამბები გვიყურენ და გვისმინეთ რეგულარულად.